შინაგან საქმეთა სამინისტროში დაცვის პოლიციის პროფესიული დღე აღინიშნა. დაცვის პოლიციის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე დეპარტამენტმა სხვადასხვა დანაყოფის პირადი შემადგენლობა და ავტოტექნიკა წარმოადგინა. ღონისძიების დასასრულს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ და დაცვის პოლიციის დეპარტამენტის თავმჯდომარემ პროფესიონალიზმით გამორჩეული 26 თანამშრომელი დააჯილდოვეს. განსაკუთრებული დამსახურებისთვის სამინისტროს მედალიონი დაცვის პოლიციის ორ თანამშრომელს გადასცეს. 24 თანამშრომელი კი სამსახურებრივი მოვალეობის პირნათლად შესრულებისთვის მადლობის სიგელით დაჯილდოვდნენ. დღეს აღვნიშნავთ დაცვის პოლიციის 21 წლის იუბილეს. თითოეულ თანამშრომლისთვის არის უმნიშვნელოვანესი დღე. მთელი ამ წლების მანძილზე ძალიან დიდი სამუშაო ჩატარდა იმისთვის, რომ ჩვენი დეპარტამენტი ყოფილიყო წარმატებული. დღეს თამამად შეიძლება ითქვას, რომ დაცვის პოლიციის დეპარტამენტი შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და წარმატებული დეპარტამენტია. მე მინდა ჩვენს პირად შემადგენლობას დაცვის პოლიციის თითოეულ თანამშრომელს მიულოცო დღევანდელი დღე და ვუსურვო წარმატებები როგორც სამსახურეობრივ, ასევე პირად ცხოვრებაში. მინდა ჩემს კოლეგებს მივულოცო დღევანდელი დღე და ვუსურვო კარიერული წინსვლა. ჩემთვის დიდი პატივია ვიყო დაცვის პოლიციის გუნდის წევრი.